Facebook-ის დღევანდელი სტუმარია სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი ანალიტიკოსი ლადო ბოჟაძე, რომელთანაც ბოლო პერიოდში გამოქვეყნებულ სოციოლოგიურ კვლევებზე ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ლადო, მადლობა სტუმრობისათვის. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. სოციალურ ქსელებში, ისე როგორც mainstream მედიაში არის ინტენსიური განხილვა სოციოლოგიური კვლევების. ბუნებრივია, საარჩევნო წელიწადია, გადამწყვეტი არჩევნებია. თქვენ აქტიური ხართ Facebook-ში, თქვენი სტატუსებით, პოსტებით, ასევე მედიაში. რა ტენდენციებს ხედავთ ამ სოციოლოგიური კვლევების ირგვლივ? რა გამოხმაურებებია? როგორია, თქვათ, Facebook მომხმარებლის აღქმები? Я მთავარი უნდა ითქვას, რომ სამწუხაროდ სოციოლოგიური კვლევები ჩვენ კი ვეძახით, თუმცა კლასიკურ მეცნიერულ სოციოლოგიურ კვლევებთან იმას, რასაც ჩვენ ხედავთ, არაფერი კავშირი არ აქვს. ჩვენ ნახავთ არაერთი კომპანიის მიერ ჩატარებული კვლევა სხვადასხვა დამკვეთების, რომლებიც უბრალოდ მშრალი ციფრებია და არაფერ საინტერესო თვალსაზრისით, რასაც ჩვენ გულისხმობთ მეცნიერული კვლევა, იმისათვის, რომ თუნდაც პოლიტიკურმა პარტიებმა, ამორჩევლებმა გარკვეული დასკვნები გააკეთონ, რატო ფიქრობს ასე ამორჩეველი, რა შეიძლება დარჩენილ დროში შევცვალოთ. ასეთი რამ ფაქტობრივად არ ხდება, ჩვენ ვღებულობთ კონკრეტულ ციფრებს, რომლებსაც ერთადერთი ამოცანა აქვს გარკვეული პოლიტიკური მოლოდინების შექმნან ამორჩევლებში. შექმნან მოლოდინები 31 ოქტომბერთან დაკავშირებით და რაც ყველაზე მძიმეა ჩემი აზრით, ფუნქცია ამ კვლევების არის, რომ შექმნან გარკვეული მოლოდინები უკვე პირველ ნოემბერთან დაკავშირებით. ჩვენ რო შევადაროთ არა მხოლოდ სხვადასხვა კომპანიის კვლევები და რა თქმა უნდა, როცა დამკვეთები სხვადასხვა კომპანიები არიან, შეიძლება სხვადასხვა დაკვეთასთანაც ქონდეს ადგილი, აღარაფერს, ხო, აღარაფერს საუბრობ დავუშვათ უშუალოდ შემსრულებელ კომპანიებზე, რომლებიც პირდაპირ არიან დაკავშირებული სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან, მედიები, რომლებიც პირდაპირ ასოცირდებიან კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებთან და ისინი არიან ხოლმე შე შემთხვევაში დამკვეთები. თვითონ კონკრეტული კვლევები რო შევადაროთ, მაგალითად ჩარშან მაისში ჩატარებული ისოსის კვლევა, შევადაროთ თებერვალის მონაცემებთან, შევადაროთ სექტემბერი, შევადაროთ ოქტომბერი, სულიად განსხვავებულ სურათს დავინახავთ და აღმოჩნდება, რომ იგივე დავშვათ ქართული ოცნების რეიტინგი, როცა საზოგადოებას მიაწოდებენ, რომ დაუვარდა ქართულ ოცნებას რეიტინგი, თუ შევადარებთ წინა რეიტინგებს, აღმოჩნდება, რომ პირიქით მატება აქვს ქართულ ოცნებას. ნახეთ როგორი კვლევებში. მათსავე კვლევებში, ხო, ჩვენ ნახეთ როგორი ზარზე იმით აღნიშნავდნენ, რომ აი ნაციონალურ მოძრაობას მოემატა წინა კვლევასთან შედარებით, საუბარი არის სექტემბერსა და ოქტომბერს შორის კვლევაზე და არავინ საუბრობს თებერვალზე, როცა ნაციონალურ მოძრაობას 29% ჰქონდა და ახლა აქ 15.5 და მერე ჰქონდა 17 და თურმე ეს მატება არის მნიშვნელოვანი. ყველაზე მთავარი და სამწუხარო რაც არის ის, რომ ძალიან მაღალია ამ კვლევებში ამორჩეულების ის რაოდენობა, რომელიც არ პასუხობს შეკითხვაზე, ან არა გადაწყვეტილი, ან არ ამბობს, რაც თავისთავად საოცარია. ხა, როდესაც ჩვენ კვლევაში 44%, 40%-ზე მეტი გეუბნება, რომ არ აქვს პოზიცია ჩამოყალიბებული, ან არ გეუბნება პასუხი. და იმას მერე იჩემებს ნაც ოპოზიცია, რომ ამბობს, რომ ეს ხალხი ჩვენ გვაძლევს, ხო, იმიტომ რომ ეშინია. კი, ნახეთ როგორ არის. ერთი სხვა წარმოედგინეთ, რომ კვლევის თითქმის ნახევარი უბრალოდ პასუხს არ ხცემს. და როგორ შეიძლება ეს კვლევა საერთოდ ღირებული კვლევა იყოს, თუ მე ალოკაციის მეთოდით თუ არ გამოწავალთ ამ თვალსაზრისით? და ყველაზე მთავარი, როგორ წესი ხოლმე გადაუწყვეტელ ამურჩეველს ძირითადად ყოფენ ხოლმე პირდაპირ 50-50, და იმიტომ რომ გადაუწყვეტელი ნიშნავს იმას, რომ ის აკვირდება საარჩევნო კამპანიას, როგორ იქცევა ქართული ოცნება, როგორ იქცევიან ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები და თანაბრად შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება. და ესენი როგორ იქცევიან Facebook მომხმარებლები? ესენი აი თქვათ, აი Facebook-ში ხო უნდათ გარკვეული გავლენების მოხდენა, ხო? აი თქვენ რას ამჩნევთ? ახაც ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტობრივად იგივე სურათია. იგივე სურათია ფაქტობრივად. ჩვენ ხედავთ, რომ ამ თვალსაზრისით, როგორც კი კონკრეტული კვლევა დაიდება, ჩაიშვება მე ასე ვთქვათ Facebook ჯგუფებში და მიდის ასე ვთქვათ ზეიმი, რომ აი ნახეთ უკვე ჩვენ ამდენი პროცენტი გვაქვს, იმას ნახეთ ამდენი პროცენტი დააყდა, ჩვენ უკვე ვიმარჯვებთ და ასე შემდეგ. რაც თავისთავად მე ტროლებით ასე ვთქვათ აზიარებენ რა ამ კვლევებს და ერთი მესაჯია ყველას, ხო? ეხა ნახეთ, თქვენ ყველა კვლევას მაგალითად აი Ipsos-ის კვლევა რომ ნახოთ, დაუშვათ ან Edison Research-ის კვლევა ნახოთ, აქ ერთადერთი წითელი ხაზი, რომელიც არის ასე ვთქვათ ძალიან თვალში მოსახვედრი, რომ თითქოს ქართული ოცნება ვერ გადალახავს ეგრეთ წოდებულ ჩამკეტი მექანიზმს 40%. თუმცა ვიდრე საკონცილიო ცვლილებები იქნებოდა მიღებული და ვიდრე ჩამკეტი მექანიზმი შემოიღებული იქნებოდა, თუ ჩვენ ახავთ მანამდე კვლევებს, იქ ქართულ ოცნებას შეშემთხვევაში 40%-ზე მეტი აქვს და არავინ ამაზე აქცენტს არ აკეთებდა. სწორედ მერე, როცა
უკვე კონსტიტუციის და კოდექსის დონეზე გაიწერა, რომ ასე ვთქვათ, ფაქტობრივად 40%-ზე მეც თუ ვერ გადალახავს პოლიტიკური პარტია, მას არ დაუჯამდება პროპორციული და მაჟორიტარული მანდატები და ვერ შეძლებს 50%-იანი ბარიერის გადალახას და დამოუკიდებლად მთავრობის ჩამოყალიბებას, აი აქ არის ხაზგასმა მუდმივად იმისა, რომ ქართული ოცნება თითქოს ვერ გადალახავს 40%-იან ბარიერს. 39 წერენ, 38 და 39, 38 და არც ერთ შემთხვევაში უკვე ალოკაციის მეთოდს აღარ იყენებენ, იმიტომ რომ გარდა იმ მეთოდისა, რომელზეც მე გესაუბრეთ, რომ პირდაპირ შეგვიძლია თანაბრად გავანაწილოთ, მაშინ უკვე ეს ხმები, რომელიც ჯერ არ არის გადაწყვეტილი, ისიც რომ წარმოვიდგინოთ როგორც 100% და იქაც იგივე შედეგები გადავიტანოთ, სხვა კითხვებს რომ თავი დავანებოთ და ჩაკითხოს ასე ვთქვათ უკვე რესპონდენტებთან, ფაქტობრივად მაინც გამოდის, რომ მინიმუმ 34, მინიმუმ 38% აი იმ გადაუწყვეტელი და პასუხარგაცემულებიდანც უნდა მივათვალოთ ქართულ ოცნებას, როგორც მინიმუმ უნდა მივათვალოთ ის პროცენტები, რომლებსაც ითვლის ნაციონალურ მოძრაობას და თუ სხვა პოლიტიკური პარტიები, მაგრამ ამეთოდ ხშირად არიყენებენ, იმიტომ რომ ფაქტობრივად თუ ერთი პერიოდი იცით, რომ მხოლოდ 9 ციფრებს გვეუბნებოდნენ და გვაგუებდნენ ასრ თითქოს, რომ ჯამურად მთელ ოპოზიციას უფრო მეტი პროცენტი აქვს, რაც არც ერთ ქვეყანაში ასე არ ითვლება, იმიტომ რომ ოპოზიცია სხვადასხვა არის, ხო, ვიცი, ჩვენ წარმოუდგენელი არის, ხა იგივე გაერთიანებულ ოპოზიციაზე საუბრობდე და ვნახოთ საბოლოო ჯამში ამ ბლოკმა რა სახე მიიღო, როგორ დაიშალა და ფაქტობრივად და როგორ ისევ დაიწყეს ერთმანეთს დამონათება. დიახ, ლოგო რომელზეც გახსოვთ პრემიერები, დიახ. 11 ის არის იყო, ახლა იმ 11-დან დარჩა მხოლოდ 3, ხო? ყველა ცალკე მაჟორიტარები დააყენა, ფაქტობრივად მხოლოდ რამოდენიმე ოლქში შეთანხმდნენ და იქაც ასე ვთქვათ ბოლომდე პირობები არ დაიცვეს და ასე შემდეგ, ამიტომ პრემიერები უფრო მეტი გახდნენ, მე მგონი, ვიდრე მაჟორიტარები. ჩვენ ნახეთ, რომ როგორ ჩანს 3%-იანი ზღვარი პოლიტიკური პარტიისთვის ეს არის ის მაქსიმალური ზღვარი, რომელსაც თუ გადალახავ, უკვე შეგიძლია პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი დაასახელო და ახლა წარმოიდგინეთ თეორიულად რო დაუშვათ, რომ ქართულ ოცნებამ 40%-იანი ბარიერი ვერ გადალახა, ანუ 50%-ს ავტომატურად და დამოუკიდებლად ვერ ლახავს და ვერ აყალიბებს პარტიას, მას უფრო ნაკლები მხარდაჭერის მოპოვება დაჭირდება თუ 3%-იან პოლიტიკურ პარტიას, რომ მისი ლიდერი გახადოს პრემიერ-მინისტრი, ხო? თუმცა აი 2%-იანებს და 1%-იანებს ეს პრეტენზიები არ აქვთ, როგორც ჩანს, კიდევ იმბობ, აი 3% არის ზღვარი, თუ 3% გაქვს, უკვე ჩათვალე, რომ პრემიერ-მინისტრობაც შეიძლება თავი წარმოიდგინო. ხო, ბუნებრივი ეს გარკვეულწილად უცნაური ფაქტია, მაგრამ საქართველოსი არაფერი არ უნდა გაგვიკვირდეს მითუმეტეს პოლიტიკაში დამოუკიდებლობის პერიოდში. დიდი მადლობა ლადო საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს და წარმოგიდგენთ კვირის მნიშვნელოვანი თემის შესახებ Facebook გამოკითხვებს და Facebook რეაქციებს, როგორი იყო ზუგდიდის გატაცების ასე ვთქვათ ფაქტის შესახებ Facebook გამოხმაურებები. ამაზე ერთ კვირაში მოგიყვებით სხვა საინტერესო თემებთან ერთად.